ვთქვათ, გადაცემაში გავიდა. მეგობრებო, ამიტომ ახლა არჩევანი რაზეა? იმაზე კი არა, მაგალითად, ვინ მოხვდა სიაში, ანუ ვინ არ მოხვდა სიაში, მეც არ მოვხვდი. მეწყინა, გაბრაზებული ვარ და იმედგაცრუებული ვარ, მაგრამ ვცდილობ. გიორგი გაბრაზებული, ანუ პარტიის გადაწყვეტ, ანუ პარტიის. არა, იცით მაიკო რა ხდება? იცით რა ხდება, როგორ რაღაცა არის, რომ აი მე მაგალითად ესე ვთვლი და ჩემს ირგვლივ მყოფი უამრავი ადამიანი, რომ ჩვენ საკუთარ სიცოცხლეს რისკავთ იმით, რომ ვამხელთ არა ღარიბაშვილს, არა ქართული ოცნების რომელიმე წარმომადგენელს, არამედ პირადად ბიძინა ივანიშვილის გარემოცვას. ამაზე თავი გვაქვს გადადებული. ამიტომ ხან გვიჭერენ. ანუ ნაწყენი ხართ რომ ბავშვით ეს არ არის. ზუსტად გეტყვით, იმიტომ რომ მე პოლიტიკური კეკლოცი არ მიყვარს, ვაპირებ თქვა ის, რაც არის. ამიტომ ამის გამო ხან გვიჭერენ, ხან გვაჯარიმებენ, ხან პირადად მე ბიზნეს მიზღუდავენ, მაგრამ არავისთვის არ მithოვია დახმარება არც პარტიაში, არც პარტიის გარეთ. ამას საკუთარი რესურსებით ვცდილობ რომ გავუმკლავო. კი ბატონო, მესმის ხოლმე ნაწყენი ხართ პარტიაზე რომ დაუშვათ არ იყო თქვენი კანდიდატურა სადაგანებული თუ რას გულისხმობთ. მე მაგალითად ჩემი მეგობრები, ჩემს უკან მდგომი ადამიანები დარჩნენ იმედგაცრუებულები, მაგრამ ხალხნო მათ მიმართავ პირადად, იმიტომ რომ ახლა იმდენად მნიშვნელოვანი ამბებია, რომ ეს ყველაფერი ჩვენ გვერდით უნდა გადავდოთ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სამართლიანად ფიქრობთ ასე, რომ ზოგიერთი მოექცა უსამართლოდ, მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გადავდოთ გვერდით და დავდგეთ ჩვენ გიორგი, მადლობა, მოგცემთ კიდევ სიტყვას. ბრაზეზე უფრო. ქალბატონო,